მოლოდინებზე მითხარი როგორი გაქვს, იმიტომ რომ დღეს აგრძელებენ ხო პლენარულ სხდომაზე განხილვას და კენჭისაც უყურიან. ყველა გრძნობს, ხედავს და ადვილად გასაკეთებელი პროგნოზია უკვე, რომ დემოკრატიული ტალღა არის აზვირთებული და აი ეს ხალხი, ვინც აქ იკრიბება ხელისუფლების წარმომადგენლობა მხედველობაში, რომლებიც ჩვენი შეფასებით იდენტობა დაკარგული ხალხია, რომლებმაც წლების განმავლობაში ცადეს და ნაწილობრივ გამოუვიდათ და ადამიანები აქციეს საკუთარი მიზნების შესრულების რაღაცა იარაღად, ხო? და ეს ყველაფერი უნდა შემოbrunდეს და ბრუნდება და ეს პროცესია. დიახ, ეს ყველაფერი უნდა შემოbrunდეს და ადამიანი უნდა გახდეს პირველ რიგში მიზანი. და არავის ეჭვი აღარ ეპარება, რომ ეს დემოკრატიული ტალღა არსად არ წავა მანამ სანამ არ იქნება სახელმწიფოებრივი ელემენტარული გარანტია უზრუნველყოფილი და რუსული კანონპროექტი არის, დიახაც, არც მეტი და არც ნაკლები სახელმწიფოებრივი საფრთხე, რომელიც გირეცხავს ფუნდამენტს სახელმწიფოებრიობს. და რაც არ უნდა, აი გუშინ რაც ვიხილეთ, აი ქართულმა ოცნებამ იძალადოს იმ ხალხის მიერ, რომელზეც დგას, მეტ არაფერზე არ დგას, რაც არ უნდა რაღაცა ტეხასური ხოცვა-ჟლეტა აუტეხოს მშვიდობიან მოსახლეობას, დედებს, მამებს და სტუდენტებს, გაცილებით მეტი ადამიანი გამოვა რუსთაველის გამზირზე და ქართველი ხალხი, როგორც სუვერენული ხალხი, დაიბრუნებს ნამდვილად პარლამენტს და ყველას დაუმტკიცებს, რომ ამ ქვეყნის ბატონ-პატრონი, მომავლის განსაზღვრელი არის ხალხი პირველ რიგში და არა ივანიშვილი და არა რუსი. ამიტომ, რა თქმა უნდა, პარტია ახალიც ვართ იქ, სადაც არის ხალხი. და ძალიან ბევრი ადამიანი იქნება აქ. ჩვენი ყველას მშობელი, ვისაც სახეზე გვყავს და ყველას ჩვენი შვილი და ბებია და ბაბუა იქნება აქ, რუსთაველის გამზირზე, იმიტომ რომ გადაჭარბების გარეშე ვამბობ, აი ჩემს გულწრფელ გრძნობებს ვუზიარებ სხვებს. ისტორიული შანსი არის, რომ ჩვენ ერთხელ და სამოდამოდ დავაღწიოთ რუსულ ტყვეობას თავი. და ეს ყველაფერი შესაძლებელი არის ერთობით, რომელიც სახეზე ეს არ გულისხმობს რაღაც პარტიების მიერ რაღაც ეთნომრად ასპარეზობას, ხო, ეს მერე ათი ხარისხოვანი საკითხია. ერთად დგომა, დიახ, მნიშვნელოვანი საკითხის გარშემო უკვე სახეზეა და ამაყები ვართ, რომ ჩვენ შეგვიძლია ჩვენ შვილებს მოვუპოვოთ უკვე არა მხოლოდ დამოუკიდებლობა და არამედ მხოლოდ თავისუფლება, არამედ იდეა ევროპული და ეროვნული განვუხორციელოთ და მათ იცხოვ, რომ ბედნიერ და დაცულ სახელმწიფოში. და საპირისპიროს ცდილობს რუსული ხელისუფლება და საპირისპიროს ვცდილობთ ჩვენ და ვინ გაიმარჯვებს, ამას უახლოეს პერიოდში ვნახავთ და გამარჯვება იქნება მშვიდობიანად მოპოვებული, რაც ყველაზე მთავარია ასევე. ძალიან.